მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, გახეთქილ ქორწილში ვარ. გახეთქილი მთვრალები არ ვართ, მაგრამ ძალიან მალე ვიქნებით გახეთქილი მთვრალები, ჩემი პირადი სულ ცოტა გვაკლია. ბიჭო, არა, ძალიან მთვრალი არა ვარ. არა, მე ვაფშე არ ვარ, სიმართლე. ცოტათი მთვრალი ვარ, რო არ მოგატყუო გვინდა კიდე დალევა რა. ხო, მაგრამ ანუ ესეთ ყლევებს რო ვლაპარაკობთ, უკვე მთვრალები ვართ რა, მანდან მანდ არის, მანდ დავნებდით. აი ლენკა რო აქედან გვიყურებს, მანდაც მთვრალები ვართ, აბა რა. დავნებდით. ანუ ლენკას რო უნდოდეს აქ. მართლა? მაშინ არ ყოფილვარ. არ ყო ლენკა თუ მაშინ ხიზლები ვართ ბოზიშვილი. ეხლა შეიძლება შევიწერე. ლენკა გადამოწმული წითელია, ხო? ანუ ბიჭო, არა, ცოტა შევთვერი, ტო. ანუ ყველაზე მთავარი არის, როდესაც სვამთ, არ უნდა მოფსათ. როგორც კი მოფსამთ, ეგრევე მთვრალი ხარ რა. და მეც აი ეგრე მოფსი წეღან და მაგის გამო შეიძლება შედარებით მთვრალად. მაგრამ ჰაერზე გამოსვლა და მოწევაც მოქმედებს ოღონდ მართლა. კი, მოწევა. წეველი კაცი წესით უფრო მალე უფრო მალე თვრება, ვიდრე არამწვეველი კაცი. და მე რომ წეველით ვათრობ არამწეველ ხაზს, მანდ ვამაყობ. ეცა მოიც სად ხარ? მე მინდა მეორე. შენ გინდა მეორე მიკროფონი? რად გინდა შენ მიკროფონი? აჰა. მე მინდა მეორე მიკროფონი. ცხოვრება არა, მე ისედაც ისმის შენი ხმა, აგერ არის. აგერ არის. შენ ქონდეს. ხო ჩემო ცხოვრება. კაი, მე გამიკეთე. სალამი მეგობრებო. მე არც მომავალი და არც ამჟამინდელი იუთუბერი არ ვარ. თუმცა მე ვარ იუთუბერების ძმა. მე ვარ დეგეტა მოტორსის. მე ვარ დეგეტა მოტორსის ფინანსური ანალიტიკოსი. ფინანსური ანალიტიკოსი არის, ესე მოვა და მე ვარ მაფიის დამწყები მოთამაშე. არც მთლად დამწყები არ არის. ბიჭო, ნუ ბევრი ხელი არ მაქვს ნათამაშები, მაგას ვგულისხმობ. კიდეა, კარგად თამაშობს. ვეთანხმები. კოშკა ვერ იქნება და ხო, კოშკა ეხლა ვერ ვიქნები და ელოშა, მაგრამ ჯერჯერობით კარგად ვთამაშობ. პოტენციალი მაქვს რომ ელოშასთან ერთად კარგად ვითამაშო ხოლმე. კოპალას პირში მიცემს რა. არა, კოპალა გუშინ იმენა შავი იყო ძმაო, რაც იბაზრა. იმენა შავი იყო ძმაო. გუშინ სახეზეც ძმაო. გუშინ სახეზეც ხო შავი იყო და ისედაც ლაპარაკითაც შავი იყო. კოპალას ეტყობა რომ სახეზე შავია თუ არა რა, მე რო სახეზეც და ლაპარაკითაც შავი იყო ბიჭო. რა ლენკა, მოხვედით? გესმენთ ქალბატონო ლენკამ? ეს ის ქორწილია რო ვიძახდი, არ ვიცი რატომ მივდივარ მეთქი. ხო და აი ეგერ დგას სიძეს და პატარძალი. წეღან გავიცანი პატარძალი. ხელი ჩამოვართი და მიგულოცე, მეტი რა უნდა ქნა? რატომ მოიხსენე? ესე მეს ესე მინდა რომ ვილაპარაკო. ხო ესე ხო ეს ხო შეგიჭიროს. აა ძალიან ესე რამდენი ჭიქა დალიეთ ბატონო ელოში? მე დავლიე ერთი 10 ჭიქა არ დავლიეთ? აა დაახლოებით 10 ჭიქა დავლიეთ. დაახლოებით 10 ჭიქა დავლიეთ და გაითვალისწინეთ მეგობრებო, კახური რქა წითელია და მე იმერელი კაცი ვარ. არ გათიშე, თორე გამოგაჩენ. აქ არის ადამიანი, რომელიც ვიღაცა გოგოს ატყუებს, რომ უცხოეთშია. და სინამდვილეში ძმაკაცის ქორწილში იმენად გულაობს ძმა. ეს რომ გამოვაჩინოთ YouTube-ი შეიძლება დაიხუროს მთლიანად. ის გოგო რო იყო შენი გამომწერი და რომ იხვდეს. ხო, შანსი არ არის. არა, შეუძლებელია. ის გოგო თუ ამის გამომწერია მეგობრებო, ეს კაცი იმასთან ერთად არ იქნებოდა. მე ვდგები მაგის ატვეჩაიში. ანუ ყლევა არ მაგას. არა, მაგრამ ის გოგო არა, არა. მაგას იძახი. მაგას არ ვიძახი ბიჭო. ხო მაგას იძახი. არა, ეგ არ მithქვი, ყლევა რა შუაში. просто ზოგადად, ანუ შენ კონტენტს ხო აი მოდი ვაღიაროთ 90% ბიჭები უყურებენ. არა. კომენტარებში 90% ბიჭებია, დაჟე არა, 100%. მე სოფია მყავს, ერთი სამი სოფო მყავს, რომელიც სამი სოფო ყავს 5000 გამომწერი და რამდენ პროცენტზე ადის მითხარი აბა? სამი სოფო კომენტარს წერს შეჩემ. აუ, არ წერს, მე კომენტარს როგორ სამი სოფო არ მხვდება ძალიან დიდი ბოდიში მწვადი მაქვს გაჩხერილი კბილებში და მაგის გამოგება არ არის. ვცდილობ, ხო და. ხო იცი რატო არ არის? რატო? მეც მაქვს. ე, ჩალიჩობ რა. აი კბილის ჩხირები არის დასამატებელი ყველა ქორწილში. კი, ქორწილის პრობლემებზე ვილაპარაკოთ დღეს. დღეს იქნება ქორწილის პრობლემები. ერთ-ერთი პრობლემა, წამყვანი და თამადა ჩემი აზრით ერთი და იგივე კაცი არ უნდა იყოს. კი. თამადა უნდა იყოს ოჯახსახლობელი თუ არ, თამადა უნდა იყოს ოჯახსახლობელი, ჩემი აზრით. ან თვითონ სიძე უნდა იყოს რა, თუ თვრება დათვრებს ხო, ნაყიდი თამადა, ნაქირავები თამადა დედა შენ. ხელე ზოგიდი. კიდე კი მოსწეოდა რა ის კაცი გამოსული თორე აი ამ ჩემ ხელი რო დაერტყა მე რა შევჭი. რა მეც ურტყავ და უტყნო დედის რო. და ეწყება ჩხუბი რა მაგარია. მაგარია, ქართული ნამდვილი. ვინ იწყებს ჩხუბი, მანდ ვერ იწყება, იცი რატომ? მე ერთადერთი ადამიანი, რომელიც ცალკე დგას. აქ თუ კი ვინმე არის, ჩემ მხარეს დაიჭერს. არავის არ დაარტყავს. ეგ ხელს ვერ გაიქნებს აქ რა. მადლობა რომ ამიხსენეთ როგორ მუშაობს ჩხუბები. აუ ეს ფოთოლი ძალიან ყლეურად მედება. წეღან გივის ძალიან გივის ძალიან უხდებოდა, კი, გივის ძალიან უხდება. მაიცა. ნახე, იქნებ გიხდება. მოიცა მე დავდგები და შეხედი, აბა. არა, აი ესე. გვიხდება? აი ესე გადავიყვანე რომ. გვიხდება? აი ხა რო დადიხარ, მთვრალი ხარ. რო დავდივარ მთვრალი ვარ, მაგრამ რო დგავარ. ფიზიოლოგიურად ვაფშე არ ვარ მთვრალი. მეგობრებო, ძალიან გთხოვთ კომენტარებში დაწერეთ. ქორწილი ხო იყო დღეს? კი, მესმის ეხა ღამეა და რაღაცა, მაგრამ დღის განმავლობაში ქორწილში ადამიანს თუ უნდა ცმოდა ეს კურტკა. რომელიც ახლა ელოშას აცვია. აი ქორწილში თუ უნდა მოვიდეს ამ კურტკით ადამიანი. მით უმეტეს როცა აი ეს ქალბატონი მოსულია პიჯაკით, ძალიან ლამაზად, აი ქორწილში თუ უნდა მოყვეს ელოშა. ბატონ ნიკოლოზ, შეგაფურთხებთ ახლა და არ არის პრობლემა, არ არის პრობლემა. მადლობა, მადლობა დიდი. მოდი ლუკა, მოდი ახლა დავჯერ. აუ რა მაგარია. მოიცა შეჩემა, კამერა არის იქ და ზურგით ნუ დგები ძმა, აი მთვრალი ვინ არის? აი მთვრალი ვინ არის? აი მთვრალი ვინ არის? არის ჰარი პოტერი. აშკარად მთვრალი არის, აშკარად მთვრალი არის მეგობრებო, ხო? კიდე დაგათრობთ. სუქანი ჰარი პოტერი. დაგვათრობ რას ქვია ბატონო ლუკა, რო გითხრით? ლუკა მეუბნებოდა რომ ინიესტა ჯობია ტოტისო და ბოლოს შუტკა გავუხსენი რომ მაგაზე პასუხი გამეცემა. აი წავედი, დავიღალებ ახლა რა ვტკავ ნერვებს. დიახ, კი ბატონო, მე რა, ვინ გიშლის არ არის ნერვებს? საჭირო ის რა. ვინ გიშლის ნერვებს? ჩვენ? აშკარად ლუკას მოსვლა არის ეს სიამოვნო, იმიტომ რომ ლუკას მერე წავიდე, ხო? აქ კატა არის. აუ, ეს ვიდეო არსად არ დაიდო. ეს ვიდეო YouTube-ზე იდება რო იცოდე. ეს ვიდეო YouTube-ზე იდება რო იცოდე. ზოგადად ამოჭრები არ ხდება. მეგობრებო, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ. აი ლუკას ხომ არ აინტერესებს და ეს ხომ მაინც დაიდება მად მიხვდება ლუკას, რომ არავის არ აინტერესებს ლუკას აზრი რეალურად. მე აქ კატა ეს ვიდეო ფაქტად იდება. აი კატა. აი აქ არის კატა, რის მერეში ვარ. გთხოვთ გაგვესაუბროთ. ელოშ, ეს ვიდეო YouTube-ზე დაიდება. კი, უეჭველი. ვიღაცას წითელი არის. უეჭველი დაიდება. მე მგონია რომ ეს წითელი ვერაფერს ვერ იზამს საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ ხო ძალიან საყვარელი კატაა. ჩვენ გავაფრთხილეთ ადამიანი რომ YouTube-ზე იდებოდა, მოვიდა. მანდ უკვე პასუხს ვერ მოგვთხოვ რა. მე მოვედი და მერე მითხარი. და გასულიყავი, გასულიყავი ძმაო, გასულიყავი. YouTube-ზე არ დაიდება. ეს ვიდეო YouTube-ზე დაიდება და შეხებას ვერ ამოიღებ. თუ გინდა ვნახოთ რომ დაიდება თუ არა. გინდა გავმაზოთ? გინდა გავმაზოთ. ეს ვიდეო YouTube-ზე დაიდება. აი ასლარზე გეინძლავ. აი რო დაიდება რა, აი მეგობრებო გთხოვთ კომენტარებში. მეგობრებო გთხოვთ კომენტარებში დავწეროთ. მარტივად შოვნა მაიცა. არა ხო გთხოვთ და თავიდან გადავიღებთ შეჩემა. ხო შეჩემა. ხო აბა რა. კომენტარებში გთხოვთ დაწეროთ ეს ვიდეო თუ YouTube-ზე დაიდება რას იზამს ლუკა. ჯიბეში წაიღო ხელი და რა ვიცი რას გააკეთებს ბატონო. იცი ლუკა რას გააკეთებს? ჩემი ტელეფონის სახელი თუ იცით ვინმე? Nothing. Nothing. აი მაგას გააკეთებს ლუკა. არაფერს გააკეთებს, ჭკვიანურია. ვერაფერს. ჭკვიანურია. ფული გადაგვიხადეს რეკლამაში და გავარეკლამეთ თემა. მეგობრებო, თუ Nothing-ი ფულს ჩვენ რომ Nothing-ი ფულს გვიხდიდეს, დარწმუნებული ვარ ელოშა ამ მე ვარ ბოზიშვილი ვიყო ახლა. ელოშ მე ვაღიარე. ელოშ, ჩვენ რომ Nothing-ი ფულს გვიხდიდეს, შენ ხო ამ კურტკით არ მოხვიდოდი არა ძმა. მეთქი ანუ ხა დაობე სასტავი და არა, არა, მართლა YouTube-ია და მართლა იდება, ამოჭრები არა. ამ კურტკით იმიტომ მოვედი, რომ ამ კურტკაში ეტევა ყველაფერი, მათ შორის მათ შორის ჩემი სათვალე. ანუ ჩემი მიკროფონის მე მაგის პრობლემას არა მაქვს, ანუ მეთქი მაინც ამას ხა დაობს ხო? არა, არა, მართლა იდება, ამოჭრები არ ხდება. დაიდოს კაცო პრობლემა არ არის, რაო ხო, დაზარდა, დაზარდა, დანებდა, დანებდა, დანებდა. მოთამაშე დანებდა. შავი, ოთხიანი შავია მეგობრებო. კაროჩე, ტელეფონი კი არა, შტატივი, მიკროფონი, დამტენი, ჩემი სათვალე. ძმებო. აი ამაზე გადაულიან ეხა პოზიცია. ეხა ამას ამოუწრი და TikTok-ზე დავდე. ამაზე სხვა შორის მოთამაშე გადის ხოლმე, ხო ზოგადად? კი, აბა რა. გავედი შეშემა რა გინდა მე. ღმერთის ხსენებაზე ეგრევე გადის. კაროჩე მე დავიღალე. ხო, კაი სათვალე, ჩემი სათვალე. ზოგადად მე ქორწილები არ მიყვარს, ესეთი ქორწილები არ მიყვარს, მაგრამ ეხა დღეს გავერთე, იმიტომ რომ ჩემს მაგიდაზე ვინც ხედან ყველა მიყვარს. კუთხე კუნჭულებზე შემოვალთ რა, მაპატია ვიდეოში და დავლევთ ეხა ორ ვიდეო არ არის პრობლემა. ორ ვიდეოს კი არა და ორ იმას როგორ ვერ დავლევთ კაცო. არ არა, მოჭრების გარეშე ტიპს აქვს შეჩემა 114 ვიდეო მოჭრების გარეშე და მაგას უფუჭე? კაი, დააპაუზა პროსტა, არ გაუთის. ხო, არა, არა, ბიჭო, ნახე, ამ არხის მთელი მუღამი ეგ არის და შენ მთელ მუღამს ყოველდღიურად იდება ვიდეო ამოჭრების გარეშე. ამოჭრების გარეშე ძმაო. და შენ ეგ სტრაიკი კაცო, ვინ შეგეხვეწა, მოდიო? შენ რა მე რა ვიცოდი რომ იყავ. გითხარით, ზურგით როცა იდექი გითხარით. ამ დედამოტყლული იმას რო ხედავ. ეს რო არ დამინახავს ეგ აი ეს თუ ვერ დაინახე აი რა ვქნათ ეხლა, რა ვქნათ? ანუ ამას შეხედე ერთ წამი, რა უნდა აუ რა სათვალეებითაა მოსული, მანახე ბოზიშვილი იყო ეს რო ვანახოთ, აი სათვალე რო დაინახოთ რა მართლა გეუბნები. არა, გაახედე, გეკვეცები სათვალეში. აი ვაფშე სათვალედან რამდენი პლუსი არის? პირიქით შეჩემა, პირიქით. აჰა რა. აი ესე. აი ასე იყურება ლუკა. მაინც მე მგონი აქედანაა. კაროჩე, აი დაინახავდით რა. ესე ხედავს ტიპი. რა არის? ლუკა, მე მიყვარხარ, ხო იცი ბოზიშვილი ვიყო. პროსტა ინიესტას ვერ აუ, შენ სიგარეტს რატომ ეცე? ინიესტას. ყველაზე მდიდრი. ამას არ გასდის მესიზე რა, რაღაცა. მარტივია საკონტროლებელი. მე პაპა შემოკლეზე მკიდია. მეც მაგრა ყლეზე მკიდია. რა ვიცი, აი ამის მაყურებლებო. აგერ კაცი რომელიც ეძახდა ვიდეო არ დაიდოსო, ეხლა თქვენ მოგმართავთ, რო იცოდეთ. აი დანებებული შავი რას ნიშნავს? მაფიაზე რომ მოყოლ. რომ აი. ტოტი უფრო დიდი ფიგურაა ფეხბურთში, აუცილებლად ტოტიც რა. რა ვიცი, მე არ გირჩევ, იმიტომ რომ ელოშას მაყურებლები ძირითადად ფეხბურთში ძალიან კარგად ერკვევიან და ალბათ იტყვიან რომ ტოტია. და კარგად რო ერკვევიან, შენ არა, მე არ ვიცი შენ შემა, მე ვერ ვერკვევი. მე უბრალოდ ჯერა რომ ელოშა უფრო ერკვევა ვიდრე შენ. უფრო დიდია. როგორც ფიგურა, აი დედამოტყრული შეიძლება მესიზე დიდი არ არის, მაგრამ აი ბევრზე დიდია ძალიან. მესიზე დიდი არავინ არ არის. დიდ ფიგურებზე არ ვისაუბროთ, მეგობრებო, კამერებია ჩართული და არ მინდა რომ გაჩვენოთ. აა? ანუ ეს ფეხბურთში ვაფშე ვერ ერკვევა ეხლა თავის ამოგდე წეღან შავლიდან რო ვაგდებდი. მე ავტობუსში კი არა, მე შავი არ, მე გადამოწმული წითელი ვარ, მაგრამ ფიგურაზე როგორც დიდ ფიგურაზე რო ვისაუბროთ, უბრალოდ მინდოდა რომ ტრაქში არ გაგვიკეთო შენი დიდი ფიგურა, ხო? ხო, აი ეგ რო არ მომხდარიყო რა. ჩვენზე ზრუნავს ეს. თქვენზე ზრუნავს. კაცო, აბა რა მოდი აქ. აქ რა ელაპარაკ? მომეც გავიკეთებ შენ. კიდე რა მიხდება. გიყვარს, აი მითხარ ფეხბურთის გარდა კიდე რა გიყვარს? ინიესტას დედაშევიც კიდე რა სამეგრელო უყვარს, ხარჩო. ხარჩო უყვარს, ხარჩო ხო გიყვარს, ხარჩო. ბიჭო, რა გვარი ხარ? ხარჩო არ არჩილია. არჩილია. კარჩი, ლუკა ხარ თუ არჩილი ხარ მე? აუ რა მაგარი შუტკა გააძრე. აი ცხოვრებაში რო ჩემთვის არასდროს არავის არ უთხოვს ეგ ყველას შუტკა გააძრე. სააღოლი მაგარი კაცი ხარ. სააღოლ. შენ თუ გონია დავზადნა ყველაზე მკიდია. სააღოლ ბრატ. რა ირიგვა პირველად გავიგე. ბოზიშვილი ვიყო პირველად გავიგე. კი, პირველად გავიგე, იმიტომ რომ ცოტაა ძალიან. საქართველოში ვართ 40 კაცი ალბათ. არა, მაქსიმუმ. ჩვენ 3000 ვარ. და ფრთხილად იყავი, პირში არ მოგწე. არავის არ დავუღუნოთ. მოდი თუ ეგრე გაინტერესებს. მაინც ჯანზეა ძმა. არა, ყველაზე კიდე, არა. მაგრამ კიდეა. მანდ არ ზანავს. თქვენი გვარი ბევრი გვაქვს. ახობაძე კი. ახობაძე არიან, ახობაძეები ვართ. ხო და ცოტანი მაგრამ ნახე ეხა მე გეტყვი ჩვენ გვარზე კარგი რაღაცას. ცოტანი ვართ არჩილები. ნახე რას გეტყვი, არჩილები ახობაძეები. არჩილიები. ახობაძეები ზოგადად არიან სამტრედიელები. ხო. და ჩვენ ვართ ვანელი ახობაძეები, რომლებიც რეალურად აფხაზეთთან მოდის ჩვენი ფუძე. მან თემა ეგ არის. ახბუები იყვნენ ნაღდი რა, ვინც ჩვენ ვინც ვართ ეხა რა, ახბუა იყო გვარი, გადმოვიდნენ ვანში და დაირქვეს ახობაძეები. ნაღდი ახობაძეები არიან სამტრედიელები და იმ ბევრში ეგენი არიან 95%. ანუ შენ ნაღდი ახობაძე არ ხარ? არა, მე ვარ ნაღდი ქუთაისელი ვაჟკაცი კაცი. ხარ, ხო? ანუ კი. ზო ყველაფერი გაირკვა რა. ესენი 40 მაგრამ არიან, მოდი, ესენი მოიცა. შეტენილები არიან. ელოშ, მე მინდა რომ ეს აი, მოიცა, მე მინდა რომ ეს ჩავაკვეხო რა. როგორც ყველა ვიდეო, ესეც და თემას და მოდი დავუბრუნდეთ ქორწილის პრობლემები. აღალეზ კიდე აქ ქორწილის პრობლემა არის ეხლა რა. სათაური რა დაეწერება? ქორწილის პრობლემები? ქორწილში ვიყავი. ქორწილში ვიყავი. კი, კაი სათაური. ქორწილში იყო. სხვათა შორის მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ პირველ მაგიდაზე მოვხვდით, ანუ სიაში. ხო, სიაში პირველ მაგიდაზე. პირველ მაგიდაზე მოვხვდით რა. ვიყავით არა, ვართ. ამან და ისეთი ვზი ვართ, რომლებიც ზოგი დედოფალს საერთოდ არ ვიცნობ. რო დაიდება იმ მომენტისთვის, ვიყავით იყო დრამატიკულად სწორედ. აუ რა გინდა, რაებზე მეკიდებითო? არაფერზე არ გეკიდები, კაცო. გინდა ყლეზე გიკვინო? გიკვინე რა ჭა. აი აქ რო ეტკინება მერე. აი აქ მწყინს ხოლმე რომ ეს ვიდეოები არ იჭრება. რატო? აი მაინც თენგო მოდი. თენგიზ YouTube-ზე იდება ეს ვიდეო, თუ გინდა მოდი. მოდი მოდი ეხლა კაი, უნდა გამოვაშლე. ბურგით რო გამოჩნდები, მანდან გამოჩნდები. აი ჩვენ თენგო. მიესალმე ხალხი რა. გენაცვალეთ, სალამი. ჩვენ ელოშასთან ერთად ვართ ერთი მაგარი კაცის ქორწილში და ვატარებთ ძალიან მაგარ დროს. გენაცვალეთ. აი თენგო. თენგო რატო არ იცეკვე? მე გამოგვჩი მან მე მაინც სადღაც მე ჩემ რატო არ იცეკვე? ეხლა ვიცეკვ ჯერ არ ხო არ დამთავრდა. ბიჭო, მე ნახე როგორ მე ვიტყვი რატო არ იცეკვე, მე ვიტყვი ნახე მაქვს ლეგენდები მოსმენილი და ველოდები რო ეგრეც არის, უბრალოდ მე ვიტყვი ერთ რაღაც ნახე. ჯერ არის, აქ არიან ჯერ დაქირავებული თამადა და მოცეკვავეები, რომლებიც ნახევარია უკვე. ო ბიჭო და ნახე ჯერ. აქ არიან დაქირავებული მოცეკვავეები და მომღერლები, რომლებიც უნდა დამთავრდეს და შემდეგ შემოდის თენგო. ცალკე რომელსაც დაფასდება რა, ეხლა ვერ თენგო დაფასდება. არ არის დაქირავებული, ხო? თენგო არ არის. თენგოს არავინ არ უყვარს. თენგო ცეკვავს გულით და სულით. მე ვფიქრობ, რომ თენგოს ყველაზე მეტი ეყვარს. კი, მაგ კუთხით კი. მე ვფიქრობ, რომ თენგოს ყველაზე მეტი ეყვარს. ყველა ერთად ვიცეკვავთ რა. არა, ყველა ერთად ვიცეკვავთ, იასნი. მოიცა, მე მაქვს, აუ, სურათები ლენკას მივეცი. მე ჯიბეში მინდევს. გაჩნდე. მაგარი სურათები გვაქვს, ბრატ. აჩვენებ. აი ეხლა არის აჭარული კაკას. აი? აი ესეთი სურათები გადავიღეთ რაღაცა ფოტობუსივით რაღაცა იყო. აი ეს სურათიც გადაიღეს, მე აქ ვსამდი რა. მე მაგიტო არა ვარ რა. კარგად, კარგად. ამ სურათში გარ ყველაზე კარგად. არ მორჩნენო? ლენკამ თქვა? არა, არ მოვრჩით. აქ ყველაზე კარგად დგარ. ეს ლუკა, კაროჩე არის ნასეთკა ჩვეულებრივი. ეხა შიგით შევიდა, გოგოებთან გაარკვია, მოვრჩით თუ არა და უკან რო შევიდეთ მაგას ჩალიჩობ. სვეტში. ეს ბიჭები რა ვიცი, ბიჭები არიან რო? კითხვა მან შეიძლება რომ დაისვას რა იდეაში. წეღან მოსაწევად ვაპირებდი გამოსვლას. მოსაწევად რო გამოვდიოდი მაგ მომენტში რო მოიტანეს მწვადი და ეს კაცი იძახდა წამო მოსაწევად გავიდე. არა, ბიჭო, რა არის, უცებ მოწიოთ და მერე ჭამეთ ძმაო. არა ძმა, ჯერ მწვადი და მერე სხვა ყველაფერი. ბიჭო, ბაზარი მან მე შეიძლება შენ არ დამოარდნია, დავიჭირე. დაგივარდა რაღაცა დაგივარდა და იმედია ყლე არ არის. მე დარწმუნებული ვარ რომ არ არის. არ ვიცი ეხა, რა ვიცი. მე ჩავდგები რატო შეშ და დამიჯერებ. კაი, ჰა. ეგ რო დამვარდნოდა ბრატ, აქ აღარ ვიქნებოდი. რატო? ხო, ქორწილის პრობლემებზე იყო საუბარი. მინდა რომ გაგახსენოთ, ქორწილის ერთი პრობლემა. როდესაც მანდილოსანი ხარ, მე რო დამვარდნოდა ხმას გაიგებდით. როდესაც მანდილოსანი ხარ და ქორწილში მოდიხარ, არ უნდა ჩაიცვა ძალიან ან გამომწვევად ან ყურადღების მიმქცევად. ანუ პატარ ძას არ უნდა. პატარ ძაზე მეტი ყურადღება არ უნდა ხო არის ის რომ თეთრი არ უნდა ჩაიცვა, კი, ბაზარი არის, მაგრამ შეიძლება სხვა ფერი გეცვას და მაინც უფრო ყურადღებმიმქცევი იყო რა, ვიდრე პატარ ძა. და ეგ ტეხავს ძმაო რა, აი წითელი აი აქ არის ვიხა ვიღაც ვისაც წითელი ეცვა ისე რომ აი ძალიან ყურადღებას იქცევს და მოდი მიყურე ქორწილში არ უნდა იყო რა. გადავაგდე თუ დაინახეთ ეგ ძალიან არ მინდა. აი ეს მწვადეს მოყვარული კაცი რომელიც ნახევარ მწვადს კბილიდან იღებს. იმიტომ რომ კბილებში მაქვს მე მარაგი. ახლად კაი მწვადი ვერ იყო ალბათ, თუ მაგდენი მწვადი გაქვს კბილებში. ეგეც თემა არის. მაგრამ კაი ადგილია. კი, კაი ადგილი, ლისი მერე. ფოთლები და ყლეობები ლისი მერე. კი, ცვეთში ფოთლები თან გვიხდება შენ. ხო. აი. ვინც ფიქრობთ რომ არ გვიხდება, არ გვაინტერესებს. აი ყლეს დაიკიდეთ. აი, მამე, თქვენთვის რა მნიშვნელობა აქვს? ხო და ეგ იყო და ეგ რა, დავიღალე მე ეხა და მე. არა, თან ქორწილია, დღეს ის ვიდეო ვერ გამოვა, რასაც თქვენ ელოდებით რაღაც სამსაათიანი რა. მთვრალი ვარ ბოზიშვილი. დღეს არის გულაობის, ჩვენი გულაობის და არა თქვენის. ერთი დღე ყველას ეკუთვნის და მოდი ამ კაცას ვაჩუქოთ ერთი დღე, როცა თქვენ ყლეს დაიკიდებთ შედარებით. რა იქნება, ჩამოაყალიბა კაცმა, რო არ ჩამოეყალიბებინა ვიტყოდი რამე ყლეობას. წეღან რო დააპაუზა ლუკა, მე გვაპატიეთ და ხო, ეგ არ იყო ამოჭრა, ეგ არ იყო ამოჭრა. ლუკა გეიხარ, ეს რო გავაჰეშტეგ. გავსპამოთ, გავსპამოთ რა, თორე ანუ აზრი არა აქვს ისე რა. ლუკას ვერ გავაგებინებთ სხვანაირად, ვერ გავაჯერებთ, რო გეია. აბა ბრატცი თქვენიც, დავაი.